Barneulis Democratiuli Chartulobis Centrshi proiectis samokhalako ganatleba 2012 2015 tslis manzilze arasamtavrobo organizatsiis mshvidobis demokratiis da ganvitarebis Kavkasiuri institutis tsarmomadgelebma prezentatsia gamartes. Proiektis mizania mokhalakhebis meti chartuloba kveqnistvis mnishvnelovani gadaqvetilebebis miqebis protsesshi. Proiekti khortsieldeba organizatsia Evropuli partnioroba demokratiistvis da presis tavisuflebis programis mkhardacherit. Niderlandebis samepos finansuri mkhardacherit. Am luat regiunul la Rasam Taurub organizație Ptanda, Echlad Dres, Marnel Shikwax, Spada Spada, Drus Tavis, Ahal Tsihis, Batumis, Kalaki Goris, Rasam Taurub organizație Ptanda, Echlad, Kanhorțele Bulli Proiectis, Prezentația. Sunt cu atât ce au cumenit pe Bugverdi, Internet Sivrțe, Romansat Spia Shen Martavgi, dar umelți miznati sa haus, sa cartfeloși, politicuri, armomat gen lebis, romlevic armomat gen sa cartfelos parlament, asevom, schadeșcon, ca municipaluri, calaki, sa grebuluebis, armomat gen lebis, angarișval de bulubis, dar mai ti efectiani sa kmianobis, hașet obas. Practiculat aseti sakmianova, anu internet sirtsis shekhmna da mati sakmianobis asakhva am chven web sirtseze khelsheutqobs mokhalakhebis da interesebis gazrdas mati da angarishvaldebulebis gazrdas politikosebis da tsarmomadgenlebis archeuli tsarmomadgenlebis angarishvaldebulebis gazrdas amomrchevlis mimart. Dres muslimanuri samqaro mesame imamis imam Huseinis dabadebis dres aghnishnavs am dresdan dakavshirebit religiurma organizatsia Ahli Beitma Marneulis kuchebshi tsqlis aktsia gamarta. Organizatsiis tsevrebi aktsiis parklebshi mokhalakhebs tsqlit umaspinzldebodnen, romelsats religiuri datvirtva aks da imamis da misi momkhreebis utsqlobit dagupas ukavshirdeba. Dresch veni mesame imamis, imam Huseinis dabadebis dreya. Amastan dakavshirebit religiuri organizatsia Ahli Beiti tsqlis aktsias martavs. Ukve meotkhe tselia am aktsias Marneulis kuchebshi vatareb. Tsqals shuknit qela adamians ganurchevlad religiisa da tsarmomavlobisa. Raton mains da mains tsqlis aktsia, amas imiton vaketebt rom imam Huseini Kerbalashi utsqlobit tavis 72 momkhrestan ertad daiguba. Marneulis Culturis Centrshi ახალგაზრდა მხატვარმა Ghiunel Zeinalovam personaluri gamophena moaწყო gamophenaze დამთვალიერებას საშუალება ჰქონდა სხვადასხვა გრაფიკული და ფერწერული ნამუშევრები დაეთვალიერებინა. Ghiuneli პირველი გამოფენისთვის 5 წლის განმავლობაში ემზადებოდა. Marneulis Culturis Centrshi ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა რამდენიმე დღე გაგრძელდება. Უკვე 5 წელია ვხატავ, ეს არის ჩემი პირველი გამოფენა. Ყველაფერი ისე გამოვიდა, როგორც მინდოდა. Გახარებული ვარ წარმატებით, ჩაიარა ყველაფერმა. Მჯერა რომ უფრო მეტ წარმატებებსაც მივახწევ. Ძირითადად პორტრეტებს ვხატავ, თუმცა ჩემს ნახატებში სხვადასხვა თემატიკაზე შესრულებურ ნამუშევრებსაც ნახავთ. Მომავალში უფრო მასშტაბურ გამოფენას მოვაწყობ. დღეს კულტურის ცენტრი მასპინძლობს ახალგაზრდა გოგონას გამოფენას, რომელიც ჩვენი რაიონის მკვიდრია, რომელიც ნამდვილად ტალანტია. Მე სულ მექნებოდა, რომ ამ მეთორმეტე კლასელი ახალგაზრდა მომავალი ტალანტის გამოფენაზე მოსულიყო ყველა ახალგაზრდა, ანუ სკოლებს მინდა მიუმართო, სკოლის დირექციას, რომ მათ შეძლონ რომ ორგანიზება იმისი რომ მოიყვანონ ბავშვები და დაანახონ თუ რა როგორი ტალანტები ცხოვრობენ მათ გვერდით მათი მეგობრები და გააცნონ რომ მისწნობდნენ დიახაც უნდა იცნობდნენ მათ იმ ახალგაზრდებს ვინც მათ გვერდით იზრდებიან ამ რაიონში და მე მივმართავ განსაკუთრებულად სკოლის დირექციას რომ ყველა დირექტორს რომ აი ორგანიზება მოაწყონ რომ ეს გამოფენა იყოს დიახ რაიონში არაპირველად არამედ რამოდენიმე ჯერ კიდე ჩატარდება და ესე ვეძებ ჩვენ ტალანტებს ვეძებ ჩვენს რაიონში როგორც ეს გოგონა არის მოძებნილი და
დღეს კულტურის სახლი მას მიწყობს არაჩვეულებრივ გამოფენას დავათვალიერე ნამუშევრები და მართლა კარგი შთაბეჭდილება დატოვა 18 წლის არის როგორც გავიგე ავტორი და ამასაკისთვის იმდენად კარგია მისი ნამუშევრები და იმდენად დახვეწილი რომ ვარ აღფრთოვანებული უსურებ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ რომ უკვე სერიოზულ გამოფენებში ვიხილავთ ამ ადამიანის ნამუშევრებს ძალიან მიხარია რომ მარნეულში ყავს ესეთი ადამიანი და ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდა Marneulis Democrat Kalta საზოგადოებისა და ახალგაზრდული ცენტრის თანამშრომლობით მარნეულში სკოლამდელი მოსამზადებელი ცენტრი გაიხსნა. Პროგრამის ფარგლებში არაქართველი ბავშვები წინასასკოლო მომზადებას გაივლიან. Მოსამზადებელი ცენტრი მარნეულის ახალგაზრდული ცენტრის შენობაში ფუნქციონირებს და თითოეული კურსი 6-7 თვეს გასტანს. Marneulis ახალგაზრდული ცენტრის ბაზაზე Marneulis Democrat Kalta საზოგადოების ინიციატივით გახსენით სკოლამდელი მოსამზადებელი ცენტრი რომელიც იმუშავებს საფხულში პირველ რიგში მოსამზადებელი სკოლა გათვლილია არაქართველ ბავშვებზე რათა მათ ჰქონდეთ ბაზა ქართული ენის ცოდნისა და არ გაუჭირდეთ სკოლაში ქართულ სექტორზე სწავლა ცენტრის ბაზაზე საშუალება გვექნება პროგრამაში ჩართოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიც აღნიშნულ ცენტრში ორი ჯგუფი მომზადება თითოეული კი 20 ბავშვით იქნება დაკომპლექტებული. Ეს ის მაქსიმუმია, რომლის მომზადებაც ამ ეტაპზე ჩვენ ცენტრ შეუძლია. Წლიდან მარნეულში გაეროს ქალთა ორგანიზაცია მუშაობს და ამ ხნის განმავლობაში ის უფასო იურიდიულ კონსულტაციებს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს უწევს. Როგორც გაეროს ქალთა ორგანიზაციის უფასო იურიდიული კლინიკის იურისტის თანაშემწე აღნიშნავს, კლინიკა ძირითადად ეთნიკური უმცირესობის ქალბატონების პრობლემების გადაჭრაზეა ორიენტირებული. Მისივე თქმით, ქალბატონები ძირითადად განქორწინების, ალიმენტისა და ბავშვის საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრის საკითხებზე მიმართავენ. Მურად გუსეინოვის თქმით, მარნეულში უმნიშვნელოვანეს პრობლემად კვლავ ინფორმირებულობის ნაკლებობა და ენის ბარიერი რჩება, რაც ეთნიკური უმცირესობის ქალბატონებს სხვადასხვა სახელმწიფო სერვისებით სარგებლობისას ხელს უშლის. Ძირითადი პრობლემა მაინც აქ ქვემო ქართლში და განსაკუთრებით მარნეულში არის ის პრობლემა, რომ არ არიან ინფორმირებულები. Ეს შესაბამისად ეს პრობლემა უქმნის მათ ძალიან ბევრ სამართლებრივი და ინფორმაციის ნაკლებობიდან გამომდინარე სხვა პრობლემებს. Და მეორე მომენტია, თვითონ არიან ესე ვთქვათ ჩაკეტილები და არ გამოდიან ასე ვთქვათ რაიონულ ცენტრებში აქედან გამომდინარე მათი პრობლემები შე შემთხვევაში ძალიან ადვილად მოსაგვარებელი იურიდიული პრობლემაა, მაგრამ რახან ის მათ არ აქვთ ინფორმაცია უფასო იურიდიული დახმარების შესახებ, ასევე სხვა სახელმწიფო სერვისების შესახებ, შესაბამისად მათი უფლებების დარღვევის ასე ვთქვათ შემთხვევები უფრო ხშირი არის. Რაც შეეხება ჩვენ როგორ ვეხმარებით ქალბატონებს, ჩვენ როგორც ჩვენი ორგანიზაციის ასე ვთქვათ აქ დაარსებული პროექტიდან გამომდინარე, ჩვენ მათ უწევთ იურიდიულ დახმარებას. ეს იურიდიულ დახმარება შეიძლება შემოიფარგლოს კონსულტაციით, ასევე ჩვენ უწევთ სასამართლოში წარმომადგენლობით გამოსვლის უფასო იურიდიულ დახმარებასაც და ჩვენ გამოვდივართ როგორც ქალბატონების წარმომადგენლების სასამართლოში და ძირითადი პრობლემები რა პრობლემებთან დაკავშირებით მოგმართავენ ქალბატონები, ეს არის ხშირად დაკავშირებული ოჯახურ საოჯახო დავებთან დაკავშირებით, ეს ეხება როგორც ოჯახში დაავადების ფაქტს, ასევე განქორწინებას, ალიმენტს, ბავშვის საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრას და კიდევ სხვა მომენტი არის, როდესაც ალიმენტის აღსრულება ვერ ხორციელდება და შესაბამისად ჩვენ ვთქვით, რომ დამატებითი იურიდიული ქსელის გამოყენებით დავეხმაროთ მათ. Უფასო იურიდიული კლინიკის არსებობას მიესალმებიან და მნიშვნელოვანს უწოდებენ მარნეულის მცხოვრებლებიც. Როგორც ისინი აღნიშნავენ, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალბატონებისთვის მსგავსი ცენტრების არსებობა მათი უფლებების დაცვის მნიშვნელოვანი პირობაა.
Ombudsmenis opishi artsis Edi Tikhania gaixsna upaso juridiuli momsakhurebis tsentri Khabatonebistvis, sadats mat qvela saxis juridiul dakhmarebas utseven. Es organizatsia zalyan dit sakmes aketebs da bevr khalsats ekhmareba problemebis gadajrashi. Saerto jamshi organizatsias zalyan didi roli akisria Marneulis munitsipalitetshi. Shegvizlia vtkvat rom igi khalta uplebebis damtsvelia. Rats mtavaria ik misul Khabatonebs momsakhureba qvelgvari danakharchis gareshe ეწევათ. Ეს არის მათთვის დიდი სტიმული და უდიდესი დახმარება რეგიონის ქალბატონებისთვის. Ვიცი რომ უფასო იურიდიული დახმარების ცენტრი არსებობს, მე პირადად არ დამჭირვებია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ პრობლემა შემექმნება, აუცილებლად მიმართავ. სხვებისგან მსმენია რომ ცენტრმა არაერთი პრობლემა მოუგვარა. ფიქრობ, ეს ცენტრი კარგ საქმეს აკეთებს, იმიტომ რომ ქალთა უფლებები დაცული არ არის. ეს კი ქალბატონებისთვის იმედის მომცემია. Mă თქვენგან გავიგე რომ ასეთი ცენტრი არსებობს, რა თქმა უნდა, როგორც რიგითი მოქალაქე ამ ფაქტს მივესალმები. Იურიდიული დახმარება ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, მაგრამ თუ ეს ადამიანები უანგაროდ ეხმარებიან ქალბატონებს, ამაზე უკეთესი არაფერია. Უფასო იურიდიული დახმარების კლინიკა ეთნიკური უმცირესობის ქალბატონების სამსახურში დგომას და პრობლემების მოგვარებას ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს. Marneulis მეხუთე საჯარო სკოლის პირველი კლასის მოსწავლეებმა წლის ბოლო შემაჯამებელი ღონისძიება ჩაატარეს. Ბავშვებმა პირველი კლასის დამთავრება და მომდევნო კლასში გადასვლა ლექსებით, სიმღერებითა და ცეკვებით აღნიშნეს. Ღონისძიების თემატიკა ანბანი და ქართული ენა იყო. Ბავშვების საზეიმო გაწყობას შეუერთდნენ მშობლები, სკოლის პედაგოგები და მოსწავლეები. Lecțiile unde am avut de unde am făcut, de unde am început. Mă rog la ce gata de vârta Zalian Mihalia. Conștie băgat trezită Zalian Mihalia. Lecțiile unde am avut de unde am făcut. Marniulis mă cu de săgeară scolis. Irvelia clasis most aulabi vat are psan banozeis. Ertit Elia este nou pe rat stadion rat maundas colașe. Și este aulis. Zairak itva Zalian Beuriram. Da travisi si parulit. Da თავისი ლამაზი ზეიმით უნდა გამოხატონ ის დიდი ცოდნა რაც მიიღეს 11 წლის განმავლობაში. Კი, დღეს არის შემაჯამებელი, ანუ საზიმო ვითარებით გადმოცემთ იმ შემაჯამებელ გაკვეთილს, რაც მთელი წლის განმავლობაში შეისწავლეს ბავშვებმა. მათთვის ეს ძალიან ღირსახსოვანი დღეა, სხვა ლამაზ დღეთა შორის და მინდა რომ მათ ვუსურო დიდი წარმატებები სწავლაში. Და ალბათ ასახელებენ ჩვენს ქვეყანასაც, ჩვენს სამშობლოს და ღირსეული მამულიშვილები გაიზრდებიან, ეჭვი არ მეპარება. Მინდა აღვნიშნო რომ ქართველ ბავშვებთან ერთად ძალიან კარგად სწავლობენ აზერბაიჯანელი ბავშვებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ქართული ენის შესწავლით. Ამის გამო მათ მივესალმები, მათ ოჯახებს მივესალმები, რომ ასეთ გადაწყვეტილებას ღებულობენ და დიდ პატივს სცემენ სახელმწიფო ენას.